2023 წლის პირველი ვიდეო ვნახოთ რა იქნება. მოგესალმებით, უყურეთ შემოკარგებო. ეს არის თემგვარზე, ეს კი ჩემი შემდეგი ვიდეო, ამჯერად უკვე რა ვიცი. ვლოგი ყველაფერი. ჩემინება რომ იყოს აქიდან არ წავიდოთ. აჰა, ესე თქვენი ნორვეგია, ოსლო. ნანტულა მიკატავს დედიკოსთან ერთად. Opa, modis. Let's go. Stili iqo ekha tankia. Tankia. Qolaze mutali aghmartebi gamoviar. Ne metro. Танки онлайни ზუსტად იგივე კომბინაციით რომელითაც ვითამაშე ჩემ პირველი let's play 8 წლის წინ 2014-ში ამას დივინა ბოშკო მირჩევნია რომ ინტერნეტში შეუკვეთო სახში მომიტანდა ჩემთან კომფორტულად ჭამა მოკლედ ეხა ამ ყველაფერს დავამატოთ barbecue sauce აი სადაგვერხა ბიჭებო ოპა შუქურა ჩანს ალელუია ნუ დეომ იმენა ჩემი ბავშვო ხო არ გადავ სასწაული იყო რა. იმიტომ რომ ამ პარებრიკებს რო ვეხებოდი, პადვესკის დაკიდების სისტემის ყანყალი გრძნობოდა საჭეში. Let's go. Easy. Lemon squeeze. Racing თამაშებში ბრო გამოვშვით ნებისმიერ დაბრკოლებებს. აი, ესეთი რაღაცები მევასება მაგრად. თავარი არ ჩახდეს. და მე რეიცხებ თავიდან ისე ვამტურის გავლას. უნდა ეცადო რომ სრაფად გახვიდე, იმიტომ რომ თამაში არის ძალიან ისეთი fast pace-ი, მაგრამ ასწორებს, როდესაც თქვენთვის ვიდეოებისთვის და ასე შემდეგ უბრალოდ თავისუფლად სრიალებ, არა ხელს არ მიშლის, ასე თქო, არანაირი დავალება არ მაქვს დაგისრებული. თემური წინვათ ასრულებს დავალებას აქ როგორ ახლოს მივიდა და აკვირდით. და ნახთ რა ლამაზი არის თამაში თუ. Optimus Prime-ი ჩემი кай. Ох! Всё, დაკეტა თავისი რაც უწერია. А дальше убралот мидис და мидис, რა. Концерти нахе раджанзия, пичо. როგორ შეიძლება დაუბრუნდეს ამხობულებს? მოვედით იუსტიციასთან. აბა შევაჭრავთ აქ პარკინგზე. Пичо, дрифтზე იქნება მაგარი რთული. თვალსაზრისით რა ორმოებია ამ იაპონიაში ვერ დავის გზა. ხუთი შორიდან 4. აუ, რა გენოა. მანქანის სიგნალები აქვს და რაღაცეები. ერთობა ბიჭი, იზრდება. მე თუ გამოქედი საშუალება მომეცი, რომ მოვიწამლე უკვე და მეც მინდა ესეთი რაღაცა. ყვაზე ხარო? იგიშტავ. თავებს ვაგლიჯავს ასტავს. ეს რა იყო ძმობას გაფიცებ ამიხსენი. კი რო გაზაობ და რაღაცა იმენა შენ ან ვაფშე გეკარგება და გავისხდება ყველაფერი. როგორ მოვაგენი ამ ყველაფერს წარმოდგენაც არ მაქვს, მაგრამ აი ვიჯექი, იქ ტუტორიალებს უყურებდი. ორი შეფ, სადა ფინიში მაჩვენეთ მალე. თორე მომძდეს უკან იმენა გამწარებული მიცუბიში. ეს კადრი თუ მომეწონა და თუ მოგეწონათ, შემდეგში კიდე უფრო ბევრად საინტერესო ტურს შემოგთავაზებთ. მოკლედ ეს იყო პატარა ჩართვა. აჰ, მაიცო. გილოცავთ დამდეგ 2024 წელს. და ყველაფერი კარგის მომტანი ყოფილიყოს ეს წელი თქვენთვის. თქვენი საყვარელი ადამიანებისთვის, ოჯახებისთვის და ასე შემდეგ. თქვენთან იყო თემური გვარაძე, აბა ჰე, აბა ჰო. მოა შეხოთ რამდე და ბეჩავების დაბეჩავა ჩემო ანტი ბეჩავებო, არ დაგავიწყდეთ. კარგად.